31 ოქტომბრიდან საქართველოსა და ესპანეთს შორის პირდაპირი რეგულარული ავიამიმოსვლა განახლდა. ფრენა ამ ეტაპზე კვირაში ერთი სიხშირით. Მხოლოდ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდანაა შესაძლებელი. Რეისებს ქუთაისიდან ბარსელონას მიმართულებით და პირიქით. Ევროპის ყველაზე სწრაფად მზარდი, უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზი არ იასრულებს. Პირველი რეისის 170-ვე მგზავრს ქუთაისის აეროპორტში საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ორგანიზებით ტრადიციულად სიმბოლური საჩუქრები დაურიგდათ. Რეისი შესრულდება კვირაში ერთხელ, კვირა დღეს და ვიმედოვნებთ, რომ მით ძალიან ბევრი მგზავრი ისარგებლებს. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ პირველივე დღეს 170-მა მგზავრმა იმგზავრა და ისარგებლა უკვე ამ რეისით. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ამ კვირაში დაგვემატება ბერლინის, ვენის მიმართულებაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დღევანდელი რეისი, რომელიც არის ბარსელონას მიმართულებით აღდგენილი რეისი, რადგანაც ეს არის საქართველოდან ერთადერთი მიმართულება, რომელიც სრულდება ესპანეთის სამეფოს მიმართულებით. ყოველი ახალი მიმართულება, რა თქმა უნდა, დადებითი სტიმულის და ახალი ტურისტული ნაკადების მოზიდვის შანსი არის ქუთაისის და იმერეთის რეგიონისთვის. პერიოდულად იზრდებოდა ყოველი სეზონიდან სეზონამდე ესპანეთიდან ჩამოსული ტურისტების რაოდენობა და დღეს უკვე პანდემიის შემდეგ პირველად აღდგეს მიმართულება და ვიმედოვნებთ, რომ დაუბრუნდებით იმ სტატისტიკურ მონაცემებს, რაც ჰქონდა ოპტიმისტური მონაცემები პანდემიამდე ესპანეთიდან ჩამოსული ტურისტების მხრივ. ძალიან მოხარული ვარ და როგორც მე, ასევე ჩემი მეგობრებიც და როგორც კი გავიგეთ, რომ იხსნება ქუთაისი ბარსელონა, მაშინვე მესამე დღისითვე უკვე დავიწყეთ დაჯაშნა და ჯერჯერობით მეწამოვედი და ასე რომ ველოდებით, რომ მალე ჩემი მეგობრები ჩამოვლენ და ასევე საქართველოდან გვესტუმრებიან ჩვენი საყვარელი ადამიანები, როგორც ნათესავები, ასევე მეგობრები.